დანავარ. მე ვცხოვრობ ქვისარმტყვევ ქარხანაში, პატარა ვაგონში. 10 წელი აქ ვცხოვრობ დაბადებიდანვე და მინდა მე კაი სახლი მქონდეს. დარინა, აბა როგორი უნდა იყოს ჩემი დაბადების დღე? აბა აღწერე. მინდა დიდი ტორტი მქონდეს ვარდისფერი, ზემოდან მარწყვები ქონდეს. აქ სულ მტვერია ხმაური. წყალი არ გვაქვს. ჩვენი ერთი მეზობელი ვეუბნებით, რომ წყალი მოგვცეს. ბავშვები ძალიან შორს არიან სკოლაც. მე დედა მზდის, მამას მხოლოდ სამჯერ ჰქონდა კონტაქტი ჩემთან ინტერნეტით. მამას სხვა ოჯახი ყავს, სხვა შვილი. ჩემი საერთოდ არ ინტერესდება. ერთხელ მომილოცა 5 წლის რო ვიყავი დაბადების დღე. მეტჯერ არასდროს. ეხლა რამდენი წლის ხდები დარინა? 11-ის. და ჩემი ძალიან წვალობს, ალაგებს. ჩემთვის ფული არ ჩემანო ძალიან ლამაზი კაბა მიყიდოს. მე მინდა ჩემ დაბადების დღეზე მქონდეს ტელეფონი და ჩემს ვეკონტაქტო, ჩემ მეგობრებსაც ხოლმე აქ ძალიან მარტოთ ვარ. მინდა ლამაზი კაბა მქონდეს ვარდისფერი ყვავილებიანი, თავისი ქოშებით. ეხლა რა გაცვია, აბა მაჩვენე. მაცვია ეხლა ჩუსტები. ამაში დადიხარ? აბა მაჩვენე. ეს დედიკოსია. მე მინდა მქონდეს საქანელა. დავჯეხვანი და ვიკატაო. ქართი, კახეთი, სვანეთი, ხემსურეთი, აფხაზეთი, მე სიყვარულება ზემო ქვემო იმერეთი, სამეგრელო გურია და აჭარული განდაგანა, შენ დამილოცე ღმერთო იესო ჩემი ქვეყანა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.